ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი თეა წულუკიანი ნაზალოდევის დასახლებაში დარკვეთის ქუჩაზე მცხოვრებ ბოშებს შეხვდა და მათ პრობლემებს გაეცნო. თეა წულუკიანმა პირველად ნადეჟდა გრაზანოვას 9-სულიანი ოჯახი მოინახულა. გრაზანოვები უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობენ და თავი მათხოვრობით გააქვთ. ოჯახის მარჩენალ სასწრაფო ოპერაცია ესაჭიროება, თუმცა უსახსრობის გამო ეს ამდრომდე ვერ მოხერხდა. დარკვეთის ქუჩის მოსახლეობას დენის გაზის, წყლისა და გზის პრობლემა აწუხებს. პრობლემის მოგვარების მიზნით ხელისუფლებას მათ ბევრჯერ მიმართეს გამოსავალს კი არჩევნების სამართლებრივი გზით ჩატარებაში ხედავს. Тея Цулукиани ოქტომბრის არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში მათ ხელმისაწვდომ ჯანდაცვას დასაქმებას და მათი უფლებების დაცვას დაბრუნდა. მე აქ მოვედი იმისთვის, რომ როგორც უფლება დამცველს, მე ნახა რა პირობებში აცხოვრებს ის ხელისუფლება ბოშების პატარა ჯგუფ საქართველოში, რომელი ხელისუფლებაც იძახის, რომ ჩვენ მრავალ ეროვანი მრავალეთნიკური ქვეყანა ვართო, მაგრამ ეს ცარიელ სიტყვა და არ უნდა დარჩეს სამწუხაროდ ამათ ხელში ეს ცარიელი სიტყვა. ყული არა მაკა ესე სამბატარება ძალიან სუტკება თუ ოპერაცია არ გაბაკე თუ გენაცვალე. Это ребенок, я иду, прошу, или там 5-6.